საღამო მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ თემა მე ნანა რობაქიძე ვარ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ ზაალ გორგიძე საიას ქუთაისის ფილიალის თავმჯდომარე ნატო დანელია სავაჭრო ცენტრი გრანდ მოლის ხელმძღვანელი ნათია წივწივაძე სოციალური მომსახურების სააგენტოს იმერეთის სამხარეო ცენტრი ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და პირველი დასაწყისშივე ვიტყვი რომ პირველი ძალიან კარგი და სასიამოვნო ინფორმაცია არის ის რომ სოციალურმა მუშაკებმა შეწყვიტეს აქციები დაუბრუნდნენ თავიანთ სამუშაო ადგილებს და მარტო ეს არ არის რა თქმა უნდა სასიამოვნო ის არის რომ რიგ საკითხებთან დაკავშირებით შეთანხმება მოხდა როგორც ცნობილია დავა დაიწყო ჯერ კიდევ 2019 წლის 8 თებერვალს შემდეგ მათ მიმართეს სხვა ფორმას რასაც აქციები ქვიოდა პროტესტის გამოხატვის ნიშანი გაგრძელდა 8 დღე მე მგონი ამ ვწდები ქალბატონ ნათია ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო სექტორი დადგა მათ გვერდით და ასევე მედია საშუალებები ჩვენ გავაშუქეთ სწორედ ამ სტუდიაში იყვნენ სოციალური მუშაკები და სხვადასხვა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები რომლებიც გვერდით ედგნენ მათ და საუბრობდნენ იმის შესახებ თუ რამდენად არასახარბიელო მდგომარეობაში უწევდათ მუშაობა მოღვაწეობა 22 პუნქტიანი მოთხოვნა ჰქონდათ სოციალურ მუშაკებს საიდანაც 6 პუნქტი იყო უმთავრესად და პირველ რიგში შესასრულებელი მეოთხე დღეს მოხდა მინისტრთან შეხვედრა თუმცა ვერ გაამართლა ამ შეხვედრამ და კვლავ გაგრძელდა აქციები საინტერესოა დღეს რატომ მოხდა შეწყვეტა ამ აქციებისა რამ განაპირობა რა პირობები მიიღეთ და ისიც ვიცით რომ 15 აპრილს საინიციატივო ჯგუფს შეხვედრა კიდევ აქვს დაგეგმილი ჯანდაცვის კომიტეტთან გისმენთ ნათია პირველ რიგში ყველას მოგახსენებთ ძალიან დიდ მადლობას არასამთავრობო სახელმწიფო უწყებები ასევე ჟურნალისტები თითოეულ მათგანს ჩვენგან თითოეული სოციალური მუშაკისაგან გიხდით მადლობას ასეთი პოზიტიური გაშუქებისათვის დაინტერესებისა და ამ პრობლემების საზოგადოებისათვის სწორად მიწოდებასთან დაკავშირებით რაც შეეხება ჩვენ გაფიცვის შეწყვეტას ეს თვითმიზანი რა თქმა უნდა სოციალური მუშაკების არ იყო ის რომ ქუჩაში ყოფილიყო ჩვენი აქციები და ეს უკიდურესი ფორმა გამოხატვის დიახ გამომდინარეობდა იმ პრობლემებიდან რაც ჩვენს მიმართ არსებობდა საქმის წარმოების მუშაობის ამ წლების განმავლობაში დაგროვილ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ასეთი მძიმე ფორმით გამოგვახატა თუმცა მაშინა გამოხატეთ ძალობა ყველა გადაუდებოდა აუცილებელ ღონისძიებებში დაუყოვნებლივ ჩართვასთან დაკავშირებით აღმოჩნდა რომ 8 დღის განმავლობაში ჩვენ რაღაც პერიოდი მოვწყდით სამსახურს და ეს ძალიან მძიმე არის არა მარტო იმ ბენეფიციარებისთვის ვინც მოგვიწია ვის დატოვებაც მოგვიწია არამედ ჩვენთვისაც ვინაიდან ყველა ის საქმე რომელიც შემოვიდა რომელსაც ადამიანებს რომელთაც დახმარება დასჭირდათ ჩვენ მოგვიწევს ისევ ამ ადამიანებთან სერვისების მიწოდება და შესაბამისი მომსახურებების გაწევა და რაც უფრო დრო გავა მით უფრო რთული იქნება მივაწოდოთ მათ ის საჭირო ეფექტური და სწრაფი მომსახურება რაც ადამიანებს ესაჭიროებათ ჩვენ მუშაობთ კიდევ ერთხელ გაგიმარტავთ სხვადასხვა საჭიროების მქონე პირებთან დაწყებული ბავშვებიდან ზრუნველობა მოკლებული სოციალური პრობლემების მქონე ხანდაზმულები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ძალადობის მსხვერპლი ოჯახები ბავშვები ასევე სხვადასხვა საჭიროების მქონე ქალბატონები და შესაბამისად ამ მდგომარეობაში მათი დატოვება წარმოუდგენელია მით უმეტეს ხანგრძლივი დროის განმავლობაში. რაც შეეხება ჩვენს მიერ წარდგენილ მოთხოვნებს, ეს იყო არა უკიდურესად დაყენებული მოთხოვნა, რომ აქ შეიძლებოდა ამ მოთხოვნების გადახედვა ან გაწერა დროში, არამედ ურთიერთშეთანხმების გზით მისი ისეთი გეგმაგაფიკით განსაზღვრა მოთხოვნების შესრულების რომ სოციალურ მუშაკებს მეტი ძალა, ენერგია და რაც თავარია мотиваცია მიეცემოდა იმისი რომ სამომავლოდ საქმე გაგვეგრძელებია ისე რაც ჩვენი უპირველესი ვალდებულება არის. რა თქმა უნდა იყო რიგი საკითხები რომელზეც ვერ შევთანხმდით, იყო საკითხები რომლებზეც შევთანხმდით, მაგრამ ძირითადად რამაც ჩვენ გადაგვაწყვეტინა რომ დაბრუნებულიყავით უკან პირველ რიგში იყო მინდა აღვნიშნო ის შეხვედრა რომელიც თქვენ
ერთით მინისტრთან განხორციელებული შეხვედრა ვერ ვიტყვი რომ ეს არ იყო შედეგიანი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. რომდე ვერ მიიღეთ პასუხები და არ დაკმაყოფილდა. დიახ, მაგას მოგახსენებთ. შეხვედრის დროს მინისტრმა დაავალა უფლებამოსილ პირებს კონკრეტულ ვადებში გაეწერათ დაკისრებული ვალდებულების შესრულების გეგმა, რომელ გეგმასაც ჩვენ გაგვაცნეს. ამ გეგმის მიხედვით კონკრეტულად გაეწერა მაგალითად სოციალური მუშაკების ვაკანსიები, გამოაცხადა სააგენტომ და ხდება მათი აყვანა. დაკმაყოფილდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის ისეთ საკანცელერიო საქმეების ჩამოცილება სოციალური მუშაკისთვის, რომელსაც უფრო დიდი დრო, ენერგია მიაქვს, ვიდრე რეალურად შედეგზე არის გათვლილი. ამ საქმის წარმოება რიგი სპეციალისტებს შეუძლიათ, რომლებიც ძალიან კარგად გაართმევენ თავს და სოციალურ მუშაკს გამოუთავისუფლდება დრო ბენეფიციართან სამუშაოდ. ასევე ძალიან კარგი და პოზიტიური გზა იყო ნაბიჯი იყო გადადგმული, როდესაც სოციალური მუშაკებისთვის მოთხოვნა უკავშირდებოდა ფსიქოლოგების და იურისტის დამატებას. შეიქმნა ეს ვაკანტური პოზიციებიც, იმერეც დაემატება იურისტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის საქმის წარმოების დროს. მე წინა თქვენთან ეთერში ჩართვის დროს აღვნიშნე, რომ ჩვენ გვიწევდა გადაწყვეტილებების პროექტების მომზადება, ვინაიდან იურის ძალიან ბევრი საქმე აქვს სასამართლო პროცესებზე, მოქალაქეებთან შეხვედრის აღსრულების პროცესში ჩართულობასთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს იყო აუცილებელი. საპროცესო წარმომადგენლობაზე შევთანხმდებით. ხელფასის საკითხი, ეს იყო ნამდვილად მე-20 პუნქტი ჩვენი მოთხოვნებიდან განიხილება, ეს თემა არ არის დღის წესრიგიდან მოხსნილი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის გადაწყდა ტრანსპორტირების საკითხი და ჩვენ დღეს შეგვიძლიათ ამემად ვთქვათ, რომ შემოსვლის მომენტიდანვე უზრუნველყოფილი არის ჩვენი ტრანსპორტირება რიგით გადაუდებელ და დაგეგმილ ვიზიტებთან დაკავშირებით. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყველას, თითოეულ ადამიანს, ვინც პოზიტიურად გამოხატა ჩვენს მიმართ მხარდაჭერა. ძალიან დიდი მადლობა სწორად წარმართული პროცესისთვის და მე მაინტერესებს ახლა ზალიკო რას გვეტყვის. ბატონ ზალ, რამდენად სწორად წარიმართა ეს პროცესი, სამართლებრივად სწორად, როგორც სააგენტოს მხრიდან, თვითონ სოციალური მუშაკების მხრიდან და რამდენად მნიშვნელოვანია ის შედეგი, რაც დადგა და მივიღეთ დღეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას, მოგესალმებით ტელემაყურებლებს. გასული კვირა ნამდვილად ძიმე იყო იმ კუთხით, რომ სოციალური მუშაკები გაიფიცნენ საქართველოს და ჩვენს ქალაქში. ყოველთვის ისმოდა კითხვა, რამდენად სამართლებრივია მათი გაფიცვა და სამართლებრივ ჩარჩოებში როგორ ჩდებოდა ეს ყოველივე. მინდა როგორც იურისტმა მოპასუხო ყოველივეს, საქართველოს შრომის კოდექსი ითვალისწინებს პროტესტის ამ ფორმას გაფიცვას და სრული კანონის დაცვით და კოდექსის დაცვით მოხდა მათი გაფიცვის გამოცხადება და სამართლებრივ ჩარჩოებში იყო ეს ყოველივე. იყო ხშირად საუბრო გაფიცვლებს ხომ არ განათავისუფლებს სამსახურიდან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა პასუხი ერთი იყო ჩვენგანაც, რომ გათავისუფლება ვერ მოხდებოდა ამ თანამშრომლობის, რადგანაც გაფიცვა კანონიერი იყო და სამართლებრივი იყო და კანონის ჩარჩოებში იყო მოქცეული. ზოგადად ის სოციალური მუშაკები გაიფიცნენ ქვეყანაში, ეს ქვეყნისათვის რა თქმა უნდა არ არის კარგი, რადგანაც სოციალური მუშაკს ძალიან დიდი უფლებამოვლება აკისრია და ბევრი ფუნქცია აკისრია. ეს ფაქტურად ჩამოვალი რგოლია სახელმწიფოსა და თითოეულ მოქალაქეს შორის და თითოეული სოციალური მუშაკის უკან დგას 10,000-ობით ადამიანი და უფრო მეტიც კიდევ. მათი პროტესტი არ იყო და არ დაწყებულა იმ ორშაბათ დღეს, ფაქტურად გაფიცვა დაიწყო. ანუ საუბარია წინა კვირაში და უცებ არ მოხდა ეს ყოველივე წლების განმავლობაში გროვდებოდა მათი მდგომარეობა შემდგომში რომ როგორც ნათიამ აღნიშნა მათ არ ჰქონდათ შრომითი პირობები ბევრი რამეს მოიაზრებს. პირველი ის რომ მოვალეობები რომელიც კანონმდებლობით აკისრიათ უამრავია, ხოლო მოვალეობას როდესაც თანამშრომლებს დააკისრებს გარკვეული ორგანო-დაწესებულებითი ორგანიზაცია უნდა უზრუნველყო აუცილებლად მისი შესრულებისას სათანადო პირობებით. მით უმეტეს სოციალური მუშაკებს როდესაც დააკისრებს უამრავ უფლებამოვლებას სახელმწიფო და აკისრია სწორედ მათ უკან დგას ბავშვები, ხანდაზმულები, ოჯახის საბადოების ხორლები და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში პირობები უნდა ყოფილიყო მათთვის. მათ არ ჰქონდათ უბრალოდ გადაადგილების საშუალება ერთი ადგილიდან მეორეში სამსახურების დავალებაზე ვამბობ, არ ჰქონდა შესაბამისი ანაზღაურება, არ იყო უზრუნველყოფილი თუნდაც სოციალური მუშაკების რაოდენობით.
როგორც გვაქვს ინფორმაცია, მაგალითად ბაღდადის მუნიციპალიტეტში ერთი სოციალური მუშაკია და წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად ავიღოთ, რომ ერთი სოციალური მუშაკი როგორ იმოქმედებს ამხელა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, თუნდაც ერთი ფუნქცია დავაკისრო, როდესაც უამრავი ფუნქცია მოვალეობა გააჩნია, როგორ გაართვევს ამას თავს. დიახ, ბატონ ზალ, მე მესმის, რომ თქვენ ძალიან ბევრი ხმა შეგიძლიათ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ის შედეგი, რომელიც დადგა? რამდენად მნიშვნელოვანია? შედეგი კი მინდა კიდევ ერთხელ ვთქვათ, ჩვენი ორგანიზაცია ახალგაზრდათა ასოციაცია მხარდამჭერი იყო სოციალური მუშაკების ამ გაფიცვის პერიოდში, დღესაც მხარდამჭერია. და ამიტომ მხარდამჭერი არის არა მარტო თითოეული სოციალური მუშაკის, არამედ თითოეული იმ მოქალაქის, რომელიც ამ სოციალური მუშაკების უკან დგას და იდგა და კიდევ მრავალი წლის განმავლობაში იქნება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, ეს არ არის სოციალური მუშაკების თქვა რაღაც გამარჯვება და წარმატება, ეს არის ამით სერვისს მიიღებს თითოეული მოქალაქე, გაუმჯობესებულად თავისთავად სოციალური მუშაკებიდან, ეს რა თქმა უნდა, დადებითად აისახება მათ მუშაობაზე, თითოეული მოქალაქე იგრძნობს ამას ყოველთვის და მომავალში. რა თქმა უნდა, შესრულდეს ის დანაპირები სამინისტროს მხრიდან, რა დანაპირებიც გააკეთა მინისტრმა და შესაბამისად თანამდებობის პირებმა სოციალური მუშაკებისადმი, რომ გაუმჯობესება მათი პიროვნული უზრუნველყოფილი იქნება, აი კიდე შტატების დამატება იქნება, იგივე იურისტის და ასე შემდეგ. ჩვენ შეხება გვაქვს იურისტებს და გარკვეული პერიოდი გვახსოვს, რომ ქუთაისში იურისტი არ იყო, ფსიქოლოგი არ იყო სოციალური საქმეების სააგენტოში და ეს რა თქმა უნდა ჩვენს საქმეებზე, რომლებიც სასამართლოში ჰქონდა წარმოებაში, უარყოფითად აისახებოდა ყოველთვის თითოეული მოქალაქეზე აისახება ეს ყოველივე უარყოფითად. რა თქმა უნდა შესრულდეს ის პირობები, კიდე ხელფასის მატებასთან დაკავშირებით, შტატების გაზრდასთან დაკავშირებით, ხდებათ იურისტის დამატებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუ კი ეს პირობები იქნება შესრულებული, რა თქმა უნდა, მუშაობა იქნება მეტად გაუმჯობესებული. რადგანაც არ შეიძლება მარტო ერთ მხარეს მარტო ვალდებულებები დააკისრო და მეორე მხარეს იყოს მხოლოდ უფლებები. ყოველთვის სამართალში უფლება მოვალეობის გარეშე არ არსებობს და სოციალური მუშაკები აღმოჩნდნენ მარტო მოვალენი, მარტო დავალების შესასრულებლად და უფლება საერთოდ არაფერს არ დაუტოვებს მათ. მათ არ მიცეს გარკვეული შესაძლებლობა, რომ ეს უფლება მოვალეები შეესრულებინათ. თითოეული სოციალური მუშაკი, თუნდაც გაფიცვის დროს და საუბრებში აღნიშნავდა, რომ ისინი არ იყვნენ წინააღმდეგი ამ მოვალეობის შესრულებისა, როცა სათავო პირობები სჭირდებოდათ მათ. ისინი თავიანთ ხელფასის ფულს მოიხმარდნენ, ხშირ შემთხვევაში გადასაადგილებლად, თუნდაც მოშორებით გნებავთ ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში გადაადგილება საკუთარი ავტომობილით, საკუთარი ხარჯით და ამას დაკავშირებით არავითარი რეაგირება არ იყო, თუნდაც ასრულდებოდა შრომის კანონმდებლობა. აწილნახოთ როგორ შესრულდება ჯერ მხოლოდ დანაპირებია და ვნახოთ როგორ შეასრულებს სამინისტრო, იგივე ზეგანაკვეთური მუშაობა, დამატებითი ანაზღაურება და ასე შემდეგ. ნახოთ ამას მომავალი გუშინებს თუ როგორ იქნება შესრულებული სამინისტროს მხრიდან ის მოთხოვნები, რაც მათ გაფიცვის დროს ჰქონდა. თუმცა სოციალურმა მუშაკებმა ჩვენ ძალიან კარგად აგვანახეს, როგორ არის შესაძლებელი სამართლებრივად მოსწრებულად. კი, დღესაც ერთ-ერთ შეხვედრაზე არის თორე შეიძლება, რა თქმა უნდა, სამართლების ჩარჩოში, სამართლების მოთხოვნა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ დავიცვათ ამ სახელმწიფოში, თუ კი ერთად იქნება მოქალაქე, გარკვეული ორგანო, ნებისმიერი ორგანიზაცია, თუნდაც თქვენ ჟურნალისტები, არაერთგვაროვანი ორგანიზაციები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, გისმენთ ბატონატო. იყო შექმნილი ესეთი ფონი საზოგადოებაში, რომ აი ხშირად ნეგატიური ინფორმაცია მოდიოდა სოციალური მუშაკები ვერ ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, ან იყო ბენეფიციარებისგან გამოთქმული ესეთი მოსაზრებები, რომ აი არაჯეროვნად არ დადიან, ვერ ასრულებენ და აი ძალიან კარგია, რომ ამ გაფიცვით საზოგადოებას მათ დაანახეს რა პრობლემებთან აქვს თავად საქმე, რომ უკვე გაცნობიერება მოხდა, რომ სოციალური მუშაკიც არის რაღაც მოვალეობების შესრულების რაღაც ჩარჩოები აქვს და იმის იქით ისინი ვერ შეძლებენ თავიანთ მოვალეობის შესრულებას. წარმოუდგენელი არის, ჩემთვის მაგალითად იყო აღმოჩენა, რომ სოციალურ მუშაკებს არ გააჩნიათ ტრანსპორტი, მათ უწევთ თავიანთი ხელფასიდან ტრანსპორტი, შემდეგ მათი რაოდენობა ფიზიკურად ვერ მოემსახურება საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ახლა ერთი ადამიანი ვერ შეძლებს
15 ბენეფიციართან ერთდროულად მისვლა და ძალიან კარგია რომ მოხდა საზოგადოებამ ესე იგი შავპიარი აღარ არის სოციალურ მუშაკების მიმართ რომ აი ჩვენ მზად ვართ ვემსახუროთ ჩვენ შეგვიძლია და იყო სხვათა შორის ცენტრალურ ტელევიზიაში მოვისმინე რომ კვალიფიკაცია რაღაც რა თქმა უნდა არის კვალიფიკაცია არის მზაობა მორალური გამართულობა იმისა რომ ამ ბენეფიციარებს ვემსახუროთ მაგრამ მოგვეცით პირობები ეხლა ჩემნაირი საზოგადოება მე აქტიურად არ ვიყავი ჩართული ჩემნაირი უბრალო მოქალაქეები ათვიცნობიერებენ რომ დიახ ისინი თავად თუ არიან სოციალურად დაუცველები როგორ შეძლებენ სხვის დაცვას ძალიან დიდი მადლობა ბევრ მოწყვლად ჯგუფებთან აქვს სოციალურ მუშაკებს ურთიერთობა და წინა გადაცემაში როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობდით იმ ორგანიზაციებმა ვისთანაც ერთად პარტნიორული ურთიერთობა აქვთ ამ ადამიანებს ძალიან კარგად აღნიშნეს რომ ისინი ძალიან ხშირად მხოლოდ და მხოლოდ ენთუზიაზმით აკეთებენ იმ საქმეს რასაც არ ავალებენ და აკეთებენ იმაზე მეც რაც ევალებათ ძალიან კარგი ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ გვინდა რომ ძალიან სწორად და კარგად წარიმართოს და თქვენი მდგომარეობა გამოსწორდეს ამის იმედი უკვე მოგვეცა და თუ კი თქვენ იქნებით აბსოლუტურად აღჭურვილი იმ ყველაფრით რაზეც გქონდათ მოთხოვნა ბუნებრივია ის ბენეფიციარები მიიღებენ იმ საჭიროებებს თქვენგან რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთი საკითხი რომელიც მოსახლეობას ძალიან აინტერესებს ეს არის საპენსიო რეფორმა ბატონ ზაალ საინტერესოა რას ისახავს მიზნად საპენსიო რეფორმა მე მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს აი დაგროვებითი პენსია მაქვს მხედველობაში რას ნიშნავს დაგროვებითი პენსია და რამდენად კარგი იქნება ეს იმ ადამიანებისთვის ვინც ჩაერთვება აი ამ პროცესში დაგროვების პროცესში დაგროვებითი პენსია ეს ანუ კანონმდებლობა დაგროვებითი პენსიის შესახებ გასულ წელს იქნა ჩვენთან მიღებული ეს ყველამ კარგად ვიცით და დაგროვებითი პენსია ეს არსებობს სხვა ქვეყნებშიც ეს არის აპრობირებული მეთოდი მაგალითად დაგროვებითი პენსიისა რომ პენსიას თქვათ არ ექნება ყველას ერთნაირი ანუ ხშირად იყო დაავადებასთან დაკავშირებული რომ სტაჟის მიხედვით უნდა იყოს პენსია განსაზღვრული თქვათ პიროვნება მიიმუშავა 20 წელი 30 წელი მას გარკვეული შემოსავლები ექვიტებოდა და ასე შემდეგ. ანუ დაგროვებითი პენსია არის გარანტი, რომ დაავადებების სახით გექნება უფრო მაღალი პენსია და გექნება უზრუნველი ეგრეთ წოდებული ჭალებში უზრუნველი პერიოდი. გასაგებია, მაგრამ ეხლა რა ხდება ჩვენთან და რატო უყურებს ამ საზოგადოება უფრო პესიმისტურად და არ არის ანუ მომავლის იმედი. დიახ. ერთი რომ როდესაც ჩვენთან იქნა კანონმდებლობა მიღებული და ეს კანონი უკვე ძალაშია და ვის დასაქმებულია ყველას უკვე ეკვითება მესამე თვე უკვე დაეკვითა ხარ და ყველას არა თვით დასაქმებულები თავისუფალები არიან არა დასაქმებულის გულისხმობ თავისთავად ვის დასაქმებული არის 30% არის ფაქტიურად ეხლა რაშია მდგომარეობა თავიდანვე როდესაც კანონი იქნა მიღებული აქ ძალიან ბევრი კითხვები დაბადა კანონმა სამართლებრივ აქვს ეს საუბარი თუ ჩამოჭრა როგორ მოხდება, რომელი შემოსავალი დაიბეგრება და ასე შემდეგ, ეს კანონში დეტალურად არ არის განსაზღვრული. ამიტომ როდესაც თავიდანვე იბადება კანონში კითხვა, ეს უკვე არ არის კარგის მეტყველი თუ რა იქნება მომავალ წლებში. ეს მარტო რომელი თანხა იქნება დაფუძნებული და ასე შემდეგ, ანუ დაბეგრილი, ამას დაკავშირებით წარმოიშვა კითხვები. ანუ რომელი ითვლება იგივე შემოსავლად, ყველა შემოსავალი ხელფასი აქ თუნდაც მომსახურების ხელშეკრულებით მიღებული თანხა ითვლება თუ არა დასაბეგრ თანხა და ასე შემდეგ. ანუ ბევრი კითხვები დღესაც პასუხი გაუცემელია. შემდეგი ფაქტორი ვინ გადაიხდის 2% პლუს 2% პლუს 2%. ეხლა ვინ გადაიხდის ამ 2%-ს არის ერთი მხარე სახელმწიფო, მეორე გადამხდელი არის დამსაქმებელი და დასაქმებული. გასაგებია 2%-ს გადაიხდის სახელმწიფო, როგორც კანონი ამბობს, 2%-ს გადაიხდის დასაქმებული, 2%-ს კი დამსაქმებელი. მაგრამ არსებობს ძალიან ბევრი ორგანიზაციები, თუნდაც ავიღოთ იგივე არასამოწარო კომერციული იურიდიული პირები, რომლებიც გრანტებთან დაკავშირებით მუშაობენ და თქვათ აღებულია პირობითად მაგალითად თქვათ 3-წლიანი გრანტი, 5-წლიანი გრანტი და გაიცემა ხელფასწინებელ თანამშრომლებს თქვათ 200 ლარის ოდენობით. ანუ ის 2%, რომელიც დამსაქმებელმა უნდა გადაიხადოს, როგორ უნდა განისაზღვროს ახლა? ხომ შეუძლებელია მის განსაზღვრა? ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს, რომ თავიდანვე უკვე ეჭვის თვალი ჩანს კანონში. თავისთავად ეს 2% გადახდილი უნდა იყოს დასაქმებულის ხარჯზე.
2% უკვე სინამდვილეში კი გამოვიდა 4%-ის გადახდა. ძალიან ბევრი მოქალაქე მოგმართა ჩვენ იურის ასოციაციას, რომ მათ შეუმცირდათ ხელფასები. შეუმცირდათ ხელფასები იმის გამო, რომ დამსაქმებელმა შეუმცირა, რომ გადახდილი იქნეს მათი 2%. ასე რომ ფაქტურად არათუ 2%-ში აღმოჩნდა მოქალაქე, არამედ 4%-ში. ანუ 4%-ი ხდეს ახლა მოქალაქე, დიახ. ეს ყველა ორგანიზაციაში ასეა, ბატონო? არა, ყველა ორგანიზაციაში ასე არ არის. ძალიან საინტერესოა. ყველა ორგანიზაციაში ასე ნამდვილად არ არის, მაგრამ ორგანიზაციების უმრავლესობაში ასეთნაირად აისახა, ეს ყველაფერი აისახა თავისთავად დასაქმებულების ბიუჯეტზე და მათ დააგდათ ეს ყოველი. ესიც კანონით მოუწესრიგებელი და განსაზღვრული არ არის და თვითონაც არ არის დაფიქრებული კანონმდებელი ამ შემთხვევაში, ვინც ამ კანონზე მუშაობდა და მხოლოდ მარტივად იქნა მიღებული ეს კანონი, თუ როგორ უნდა განსაზღვრული იყო. ანუ დასახვეწია კანონი თქვენ ასე თვლით. ძალიან ბევრი განსაზღვრია, დღესდღეობით ხდება თანხების, რა თქმა უნდა, არასწორად დაფიქრვა. ეს შემთხვევაში. და ეხლა თუ პირველი აპრილი იყო გუშინ და დადგა დღე, ანუ ვისაც შეუსრულდა 40 წელი, მაგრამ 40 წელი შესრულებული უნდა ყოფილიყო 2018 წლის 6 აგვისტომდე. ეს კიდევ ერთი თარიღი, თუ კი შემდეგ სექტემბერში გახდი 40 წლის, ან ეხლა შეგისრულდა 40 წელი, ამ შემთხვევაში ვარს ვერ ვამბობ ამ პროექტიდან გასვლასთან დაკავშირებით. ხოლო ვისაც მანამდე აქვს შესრულებული, როგორც დავასახელე აგვისტო 2018 წელი, ამ შემთხვევაში კანონი ამბობდა, რომ აპრილის თვიდან შეუძლიათ, ანუ 3 თვის შემდეგ ისინი გავიდნენ აღნიშნული პროექტიდან. მაგრამ 1000-მა ადამიანმა მიმართა გუშინ ფონდს და მიიღეს უარი, რომ ისინი ვერ გადიან ამ პროექტიდან. ანუ ასო გაუცემელია კითხვა, აქვს თუ არა უფლება მათ გავიდნენ აქედან. მაგრამ ეხლა კანონის დათქმაც ერთია, რომ 3 თვე, ეხლა უკვე სხვაგვარად იმართება ეს 3 თვე, ანუ დაქვითვიდან 3 თვე, ანუ დაქვითვა თუ კი მოხდა მაგალითად 28 იანვარის პირველი ხელფასისა, გასვლის თარიღი იქნება 3 თვე, 28 აპრილი. ანუ 28 აპრილს. მაგრამ იზრდება კითხვა და ისმის 28 აპრილს ხომ მოხდება მეოთხე ჩამოჭრა, ანუ მეოთხე ჩამოჭრა მოხდება. ანუ როგორ მოხდება თანხის დაბრუნება კანონით განსაზღვრული არ არის. მოხდება თუნდაც ჩამოჭრილი თანხის დაბრუნება თუ რომელი 2%-ის დაბრუნება მოხდება, იმისი რომელიც ორივე ჩამომეჭრა ხელფასიდან, თუ ისევ დაიბეგრება ეს ნახე და დაბეგრებად დაუბრუნდება. ეს პასუხი გაუცემელია, ანუ თუ კი მე 3 თვის განმავლობაში ჩამომეჭრა 75 ლარი, დავუშვათ 25 ლარი ერთ თვეში, დაუბრუნდება თუ რა 75 ლარი. ეს ყოველდღე არ წერია თვითონ და არც ის წერია დამექვითება თუ რა ამ 75 ლარიდან რაიმე. აქაც რა თქმა უნდა მანევრირებას იტოვებს კანონმდებელი ამ კანონის მიხედვით, რომ მხოლოდ სახელმწიფო თავის სასარგებლოდ შეატყენოს ეს ყოველივე, დაზარალებულად გამოვიდეს თავისთავად ეს დასაქმებული პიროვნებები. კიდევ ერთი მოგების შანსია სახელმწიფოდან გარკვეული 100,000-ობით და მილიონობით ლარისა, ამიტომაც გამოსტუმრებული იქნა გუშინ ერთ დღეს 1000-ობით ადამიანი უარით რომ დატოვონ აღნიშნული პროექტი. გასაგებია. ბატონ ზალს, აპენსიო რეფორმის მიზანი მოქალაქეებიდან და კომპანიებიდან დამატებითი თანხების მობილიზებაა. დავასრულებდა ახლავე ეს სიტყვები დღეს ბრიფინგი გამართა ბატონმა გიგა შუშანიამ, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაში ერთ-ერთმა ლიდერმა და სწორედ მას ეკუთვნის ეს სიტყვები, შემდეგ გვექნება უცლებად მოსმენა, საშუალება მისი ინტერვიუს მოსმენისა. გისმენთ, დიახ. ერთი რამე და დავამატო კიდევ რომ საკონსტიტუციო სამართლებში შეტანილია სარჩელი და ეს არის თავისთავად არაკონსტიტუციური კანონი, არაკონსტიტუციური ნორმა კანონისა, რადგანაც მე იძულებით არ უნდა ვიყო რაიმის მონაწილე ამ ქვეყანაში. ანუ მე თუ მექნება სურვილი, ანუ ადამიანის უფლება. ჩვენ დასაწყისში აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული წყალებში რომ ბედნიერი სიბერე მინდა თუ არა, ამ შემთხვევაში მე თვითონ გავსაზღვრავ. ამას მე თვითონ გავსაზღვრავ თავისთავად ფორმატოვანანა და შემოვალ ნებით და დაიფიქროს ჩემი ხელფასთან გარკვეული დანაზოგი, რომელიც შემდეგ მე რა თქმა უნდა გამომადგება. თუ კი ეს ისე როგორც სახელმწიფოს გეუბნები, თუ კი მე უნდა მომხმარდეს, მაშინ მე უნდა ავირჩიოს, ავირჩევ ამას თუ არ ავირჩევ. აი მაგალითად როგორც არის ჯანმრთელობის დაზღვევა. აი დასაქმებელთა უნდა დაეზღვევა რომელიმე სადაზღვევო კომპანიაში, უნდა არ დაეზღვევა. ეს ნორმას დებელობითი. და თუ კი რაიმე იზოლება ხდება, ეს არის არაკონსტიტუციური. ეხლა მეორე მხარეს ამართლებს ამას, რომ ეს არ არის არაკონსტიტუციური, ნამდვილად არ არის თითქოს ისინი ამტკიცებენ ამ ყოველივეს,
რომ ეს არის ჩვენ ვფიქრობთ თქვენს მომავალზე, თქვენს სიბერეზე და ასე რომ ეს გარანტირებული უნდა იყოს თქვენი და მე რომ აღნიშნე რომ აპრობირებული მეთოდია გარკვეულ ქვეყნებში არსებობს აღნიშნული მეთოდი, იქ ეს იძულებით არ არის და არაკონსტიტუციურად. იქ არის თვითონ მოქალაქის სურვილით წერს განაცხადს, აკეთებს განცხადებას, რომ თვითონ არ აქვს სურვილი რომ მიიღოს ამ პროექტში და ამ მონაწილეობა. წინააღმდეგ შემთხვევაში იძულებით ჩართვა არ ხდებოდა. ჩვენს ქვეყანაში კი პირები იძულებით არიან ჩართულნი, რომ იძულებით უკითავენ მათ ხელფასიდან 2+2%-დან გამოვიდნენ დაკუთული ხელფასიდან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. დამსაქმებელი ნატო დანელია არის დღეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში მოსული. როგორ აისახა ეს რეფორმა თქვენს მუშაობაზე? რა აი ზარალი თუ ნახეთ, რა სახის ზარალი ნახეთ და როგორია თქვენი და დასაქმებულების ურთიერთობა? ვინ იხდის იმ 2%-ს თქვენთან? პირადად ჩემი დამოკიდებულება ის ზალი ამბობდა ეხლა და ყოველთვის მე ძალიან ფრთხილად, ნეგატიურად და ცოტა ვიძაბები, როდესაც სახელმწიფო მავალდებულებს აი ის რა ძალიკომ თქვა, ის არის უპირველესი. ესე იგი სავალდებულო იძულებითი და რაც იძულებასთან არის დაკავშირებული სახელმწიფოს მიერ ჩემთვის ასოცირდება რაღაც ტოტალიტარული რაღაც უფლებების დაღლევაში, შებოჭვაში, ჩემი უფლებების შეხებაში. ამიტომ სხვადასხვა ეხლა მახსენდება 2013 თუ 14 წელს თქვენთან აი ამ კანონის წარიყო ეს ლაპარაკი იყო, ბატონი ქუმციშვილი ყავდა თქვენ პირდაპირ ეთერში და მე ცხელხაზე სუსტად ამ რეფორმას განიხილავდი, დავრეკე, მე ვიყავი ის ხალბატონი, რომელსაც მან მიწოდა ჩარჩი ვაჭარი. ეს ხალბატონიო, აი მეორე ასპექტი, მე მაშინ ეს კითხვა დავსვი და ზალს მინდა დაუსვა. რამდენად ჩვენ სოციუმთან, ეკონომიკურ, სოციალურ მდგომარეობასთან მორგებულია ეხლა დღეს ჩვენს რეალობაში. აი ეს კანონი დღეს ჩვენთვის ეს ხო დაკავშირებულია მატერიალურ ზარალთან. ნუ შეიძლება დროებითთან და შემდეგ ოდესღაც ჩვენ მართლაც მივიღებთ ამ სიკეთეს და სარგებელს ეს ჩვენი განსაცდელია მაინც მივიღებთ თუ არ მივიღებთ არა. დღეს ჩვენ გვაქვს ის ფონი, პრაქტიკული შესაძლებლობა ჩვენ მოსახლეობას აქ ამის პრაქტიკული შესაძლებლობა, იმდენი კითხვების შემცვლელი ის არის კანონი არის, იმდენი იურისტებს აქვს, მე ხო იურისტი არა ვარ. იურისტებს აქვს განსასწრებული რაოდენობის კითხვა და მეც მაქვს ძალიან ბევრი კითხვა, სად იქნება ეს თანხები აკუმულირებული, იქნება თუ არა რაიმე ინვესტიციებში, თუ კი ინვესტიციებში თუ კი იქნება მაქვს თუ არა მე უფლება დავეთანხმო რომ აი იმ ინვესტიციებში წავიდეს ჩემი დანაზოგი ეს ხო ჩემი დანაზოგი იქნება ასე შემთხვევაში და გარდა ამისა 40 წლამდე შეეცდებიან თუ არა დამსაქმებლები აი 40 წლის ზემოთ ვინც უკვე უარი განაცხადა პროგრამიდან გამოვიდა მათ დასაქმებას ხომ არის ესეთი საშუალება ეხლა უკვე შრომითი ურთიერთობებიდან გამომდინარე ხო ყველა ცდილობს დამსაქმებელი და ის ვინც უნდა დასახდეს შეთანხმება მოახდინონ რაღაც ფინანსური შეთანხმება რომ დამსაქმებელმა ნაკლები თანხა გაცეს და ვინც საქმება მეტი სარგებელი მიიღოს დამსაქმებელს ყველა შემთხვევაში ყველა კერძო დამსაქმებელს აუცილებლად მოუწევს გარკვეული რაოდენობის თანხის გადახდა ამ საპენსიო ფონდში ამას ვერ გაექცევა ვერც დამსაქმებელი ესე იგი ნუ მიახლოებით 2% გააჩნია მასშტაბებს ახლა ეს თუ არის ბანკი სადაც 300-მდე თანამშრომელია, ნუ წარმოვიდგინოთ, ხო? იქ პატარა მცირე საწარმოები, სადაც 5-10 თანამშრომელია, მათთვისაც ეს ძალიან შესამჩნევი ტვირთია, რა თქმა უნდა. აი, ამიტომ ამბობ, რომ ჩვენს რეალობაში დღეს ეს ჩვენ ვართ ამისთვის მზად აი ამ როგორი ტვირთი აღმოჩნდა ჩვენ გაგვიმართლა ჩვენ აღმოჩნდით ხვდოვანი ხალხი ესე ვთქვათ გაგვიმართლა მხოლოდ ერთი ადამიანი არის ჩვენთან 40 წლამდე და აი თუ კი რა ზალი თქვა რომ ნებაყოფლობით გამოსვლა არც ისე ადვილია
ჩვენ ყველანი ვაპირებთ სამი თვის დავიწყების შემდეგ უდებაყოფლობით უარი ვთქვათ, რომ შემდეგ არ გავაგრძელოთ ეს ჩემს აბსოლუტურად და რატომ? იმიტომ რომ აი ის კეთილი მომავალი ესა უნდა ასოცირდებოდეს ძალიან მდგრად სახელმწიფოსთან, რომელსაც არ ნათლად ჩამოყალიბდეს ჩემ შეგნებამდე უნდა დაიყვანოს მან რა მოუვა ჩემს თანხებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მე საერთოდ ვფიქრობ, რომ მალე ეს საპენსიო რეფორმა ესევე ჩუმად დამთავრდება, როგორც დაიწყო. ეს ჩემი შეხედულებაა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, საინტერესოა ბატონო. თუკი აუცილებლად უპასუხეთ და მეც კითხვას დაგისვამთ, თუკი დაუშვათ მსგავსად მოიქცა სხვა ბევრი ორგანიზაცია, როგორც ქალბატონმა ნატომ აღნიშნა, ხო? თანამშრომლებთან კოორდინაციით და შეთანხმებით, მათ უარი განაცხადეს, მივიდნენ ამ დაგროვებით პენსიაზე. სახელმწიფომ მაშინ ამ შემთხვევაში რა გადაწყვეტილება? რა მოლოდინი გექნებათ? დაუშვათ თქვენ რას გვეტყვით, როგორც იურისტი? ამ პროექტში ვინც არის ჩართული, ანუ მთელი საზოგადოების ნაწილი და ვისაც უკვე უფლება აქვს და ვისაც 2018 წლის აგვისტომდე შეუსრულდა 40 წელი, თითქმის ყველა აპირებს ამ პროექტის დატოვებას. დიახ. მე არ შეგვიძლია ჩვენ და მოქალაქე მოდის ყოველდღიურად საიასობლიში და არ მოსულავთ დღემდე მოქალაქე, რომელსაც სურს რომ გააგრძელოს ამ პროექტში მონაწილეობა. მე მინდა ქალბატონ ატოს უპასუხო შეკითხვაზე, რომ დღევანდელი სოციუმი თუ არის მზად ამ რეფორმისათვის. სოციუმი ყოველ შემთხვევაში აღნიშნული სახელმწიფოში ერთ-ერთი კონსტიტუციური უფლება სიცოცხლის უფლება ადამიანისა და დღესდღეობით ამ ქვეყანაში სიცოცხლის უფლებაც კი არა ადამიანის დაცული და ამიტომ მთელი საზოგადოება უარყოფითად უყურებს აღნიშნულ რეფორმას. სახელმწიფო რომელიც ადამიანის სიცოცხლეს მოიცავს, თავისთავად გარანტირებულია, რომ დღეს გადაათვლილი თანხა 40 და 30 წლის შემდეგ ნამდვილად დახვდება თუ არა თითოეულ მოქალაქეს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ აღნიშნული რეფორმა უნდა იყოს მხოლოდ ნებაყოფლობითი, ამას უჭერ მხარს, ვისაც სურვილი ექნება ჩაერთვება აღნიშნულ პროგრამაში, ვისაც არ ექნება სურვილი, ეს არ უნდა იყოს ძალდატანებით და იძულებით, რომ კიდევ თუ არა მოქალაქე უნდა გადაიხადოს აღნიშნული თანხა საპენსიო ფონდში. ამიტომ უნდა მოიქცეს ეს უპირველეს ყოვლისა კონსტიტუციურ ჩარჩოებში და უნდა იყოს ნებაყოფლობითი. ამ შემთხვევაში ვისაც ექნება სრული ნებაყოფლობით გადაიხადეს ამ საპენსიო ფონდში და მათთვის იქნება ეს ფონდი არსებული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ალბათ ეს იქნებიან ესეთი მოქალაქეები, ალბათ მეჩვენო ძალიან მცირე პროცენტი იქნება. არც კი იქნეს, იმიტომ რომ სახელმწიფო ვერ უქმნის მოქალაქეს გარანტირების სტანდარტს ქვეყანაში. რამე გარანტია არ არსებობს დღეს ქვეყანაში და ესაა ძალიან ცუდი. მე მინდა ვთქვი, ადამიანის სიცოცხლის გარანტიაც კი არ არის. დადებითი მოლოდინების საფუძველი არ არის. გარანტირებული არ არის. და ჩვენა ერთი დიდი ნაწილი თვითდასაქმებულები, ბატონზალ, ეს არმია არის თვითდასაქმებულები, რომლებსაც არ ეხებათ, ესე იგი, მათ მისცეს უფლება, თუ კი თავად გადაწყვეტენ, მათ შეუძლიათ მიმართონ თავად თვითდინებით მივიდნენ და გადარიცხოს თანხები. რა თქმა უნდა, ეს არ მოხდება, თუ ნუ არ მომხდარა და არ მოხდება და აი ეს ხალხი შემდეგ 20-30 წელს, როდესაც ჩვენ პენსიებს ავიღებთ, მათი მდგომარეობა როგორი იქნება? აი ვინც ვერ დააგროვებს. გასაგებია. საკონსტიტუციო სასამართლო გამოიტანს სამართლიან გადაწყვეტილებას და არაკონსტიტუციურად ცნობს აღნიშნულ ნორმებს ამ კანონში, რომ არ იქნება იძულებითი ყველა მოქალაქისათვის. რა თქმა უნდა, ნებაყოფლობითი შესაძლებელია იყოს და უნდა იყოს კიდევაც. მე ვფიქრობ, რომ ამ ეს კანონი მალე ეს რეფორმებში აღარ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ზაალ გორგიძე იურისტი გვიზის ეთერში როგორ დასრულდება ამ კანონის ისტორია, მოდით ამბავი, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით მაინც ვარაუდის დონეზე გვიწევს ამის განსაზღვრა თქვენ აღნიშნეთ, ბატონ ზაალ, ის რომ ადამიანის სიცოცხლის გარანტიაც კი არ არსებობს და მე ნამდვილად მომხვდა ეს გულზე და აუცილებლად უნდა ვთქვა თემა, უნდა დავანონსო, რაც ყველაზე მეტად აწუხებს მე მგონი დღეს საქართველოს სხვა იმ პრობლემებთან ერთად, რომელიც არის სამწუხაროდ ქვეყანაში, რომ 2018 წელს საწარმოო შემთხვევების შედეგად 59 ადამიანი დაიღუპა, 199 კი დაშავდა, წინა წელთან შედარებით დაშავებულთა რაოდენობა თითქმის
ორჯერ არის გაზრდილი. საწარმოო შემთხვევების შედეგად დაშავებულთა და დაღუპულთა შესახებ სტატისტიკური ინფორმაცია არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებზე დაყრდნობით გამოაქვეყნა, როგორც ირკვევა 2011 წლიდან 2018 წლის ჩათვლით საწარმოო შემთხვევების შედეგად სულ 1091 ადამიანი დაშავდა, 376 კი დაიღუპა. სამუშაო ადგილზე დაშავების ყველაზე მეტი 289 ფაქტი 2012 წელს დაფიქსირდა, გარდაცვალების ყველაზე მეტი 59 შემთხვევა კი 2018 წელს და ჩვენ ვიცით რომ 2019 წელს საუბედუროთ უკვე გვაქვს ძალიან ბევრი და არაერთი შემთხვევა, სულ ზოგადად 2 დღის წინაც ვიცით ძალიან დიდი ტრაგედია დატრიალდა საქართველოში. მე ვუსამძიმრებ აბსოლუტურად ყველა ოჯახს და ძალიან მინდა რომ შემდეგი გადაცემა ამ თემაზე მოვამზადო, სად არის გამოსავალი, რა შეგვიძლია გააკეთოს თითოეულმა ჩვენთაგანმა და რა უნდა თქვას სამოქალაქო საზოგადოებამ. უღრმესი მადლობა. პირველი ბლოკის სტუმრები გახლდათ ზაალ გორგიძე, ნატო დანელია, ნათია წივწივაძე. რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში ახალ სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით ახალი თემით, აუტიზმით ცნობიერების ამაღლების დღე აღინიშნა დღეს საქართველოში. არაფრით არ შემეძლო ამ თემას რომ არ გამოვხმაურებოდი. რეკლამაზე გავდივართ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ. ლილე ყაზაიშვილი, ნეიროფსიქოლოგი, ნინო კილაძე, რომელიც გახლავთ ასევე ფსიქოლოგი, სოფიო ბასილაძე, ფსიქოლოგი და მშობელი, ზოგადად ორგანიზაცია ღია სახლის წარმომადგენლები არიან ისინი და როგორც ცნობილია დღეს მსოფლიოში აღინიშნება აუტიზმის ცნობიერების ამაღლების დღე. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით არაერთი ღონისძიება გაიმართა საქართველოს მასშტაბით და ძალიან კარგია რომ ამ დღეს საქართველო უერთდება და სხვადასხვა საინფორმაციო აქტივობების მეშვეობით ძალიან ბევრი კარგი ინფორმირებულობა ხდება საზოგადოების. საინტერესოა პირველ რიგში ქავტონ ლილე, თქვენ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ დღის აღნიშვნა და თქვენი ცენტრის შესახებ როგორ ხდება ამ ბავშვების იქ მოვლა, პატრონობა, როგორ ამზადებთ მათ საზოგადოებაში ინტეგრირებისთვის და ზოგადად რა საქმიანობთ ამის შესახებ, რომ გითხრათ. ძალიან პირველ რიგში მადლობა თემატიკისათვის. ძალიან მოკლედ გეტყვით ორგანიზაციის შესახებ. ორგანიზაცია ღია სახლი არსებობს ქუთაისში და ემსახურება ფსიქოლოგიური საჭიროებების მქონე ბავშვებს, მოზარდებს და ასევე დასრულებს. გულისხმობ იმას, რომ არის როგორც ფსიქოთერაპიული სერვისი, ასევე სერვისი ზოგადად განვითარების დარღვევების მქონე ბავშვებისათვის. აქ იგულისხმება ერთის მხრივ აუტისტური სპექტრი და მეორეს მხრივ სხვა დანარჩენი დარღვევა, რომელიც დაკავშირებული არის კოგნიტურ ფუნქციონირებასთან, ანუ თავის განვითარებასთან და უმაღლეს ფსიქიკურ ფუნქციებთან და ასევე ისეთ პრობლემებთან, როგორც არის ქცევის სირთულეები, ემოციური და სოციალური პრობლემები. რაც შეეხება სერვისს, რაზეც თქვენ გააკეთეთ აქცენტი, ზოგადად, როდესაც მშობელი აღნიშნავს, რომ მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი ჩივილი, რაც არის ხოლმე მეტყოლების დაგვიანება, ან დაუშვათ ქცევის და კომუნიკაციის პრობლემები, ამ დროს შეიძლება პირველი რიგში მივიდეს ექიმთან, ან დავშოთ შეიძლება პირდაპირ მიმართოს ნეიროფსიქოლოგს. როდესაც ხდება რეფერირება ან მომართვიანობა მშობლიდან, ჩვენ ვაკეთებთ შეფასებას, დიაგნოსტირებას, რათა გავარკვიოთ ერთის მხრივ როგორი არის ბავშვის განვითარება და რამდენად შეესაბამება ის ასაკობრივ ნორმას და ასევე გავარკვიოთ არის თუ არა გამოკვეთილი სხვადასხვა მდგომარეობასთან ასოცირებული სიმპტომები. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იგულისხმება აუტისტური სპექტრის დიაგნოსტირებაც, ხომ? და რის შემდეგაც ბავშვები ერთვებიან რეაბილიტაციის პროგრამაში. რეაბილიტაცია გულისხმობს იმას, რომ ბავშვი იღებს როგორც ქცევითი თერაპიის სერვისს, ეს არის ABA-ის მომსახურება, სადაც ქცევითი თერაპევტები იმუშაობენ ბავშვის სასიცოცხლო უნარების განვითარებაზე, შეიძლება იმუშაოს როგორც მეტყველებაზე, კომუნიკაციაზე, ასევე კოგნიტურ უნარებზე. ასევე ბავშვი საჭიროების შემთხვევაში იღებულობს მეტყველების თერაპევტის მომსახურებას, შეიძლება ასევე ფსიქოთერაპიული სერვისი რომ იყოს როგორც ბავშვმა, ასევე მშობელმა. და დანარჩენი საჭიროებები რაც გამოიკვეთება ინდივიდუალურად, იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა სერვისები და მიდგომები, მაგრამ თითოეული ბავშვის საჭიროება არის მაინც ინდივიდუალური. რა თქმა უნდა, დიახ.
გასაგები, ძალიან დიდი მადლობა. კაპიტან სოფო, თქვენ გიწევთ ამ ორგანიზაციასთან ურთიერთობა, ეს ძალიან კარგია და იმ სერვისების შესახებ, რაზეც ძალიან მოკლედ ილაპარაკა კაპიტანმა ლილემ, ალბათ ინფორმირებულები არიან საზოგადოების სხვა წევრები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს კონდეთ თავიანთი სივრცე, სადაც ადაპტირება ხდება და შემდეგ მომზადება მათი საზოგადოებაში ინტეგრირებისა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, მიუხედავად კონკრეტულ ლოკალურ ადგილზე არსებული სერვისისა, თქვენ ძალიან ბევრ წინააღმდეგობას აწყდებით, როგორც მშობელი და ასევე წინააღმდეგობას აწყდება ბავშვიც. რა არის ეს პრობლემები, თუ შეიძლება რომ გითხრათ? მოდით თავიდან დავიწყებ და აუცილებლად გავუსვამ ხაზს, რომ ბავშვის დროულად დახმარებას და ადრეული განვითარების პროგრამაში ან სხვა სერვისით დახმარებაში ხაზს უშლის მშობელს გავრცელებული მითები აუტისტური სპექტრის შესახებ ან განვითარების ან მეტყველების დარღვევის შესახებ და ეს ძალიან დიდი ბარიერი არის ის რაც გავრცელებული მოსაზრებები რომლებიც ცნობებში რა არის ეს გავრცელებული მოსაზრება ბავშვი თუ მეტყველებას აგვიანებს, არ აუშავს, თუ რაღაც საჩვენებელთიც არ იყენებს, არ აუშავს და ასე შემდეგ და ანუ დროული ჩარევა და ინტერვენცია არის გადამწყვეტი ხოლმე იმისთვის, რომ უფრო მარტივად ადაპტირდეს შემდეგ ბაღშიც, სკოლაშიც და რაღაც ქცევით სირთულეები მოეხსნას ბავშვს. როცა ეს ქცევით გამოყენებით ანალიზზე დაფუძნებული თერაპია იწყება, ბავშვის ქცევაც და სხვა კოგნიტური თუ სხვა ფუნქციები იცვლება. ასე ემოციურად უფრო შვიდი ხდება და ასე შემდეგ. რაც შეეხება პრობლემებს, ისა საზოგადოებრივი განწყობები, რაც მიუღებლობა განსხვავებული მდგომარეობების და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. ზოგადად ძალიან ისეთია ხოლმე, ზოგჯერ მგონია რომ საქართველოში არ უყვართ ხოლმე ბავშვები. არსებობს ესეც კი გიფიქრიათ, გაუგნებლობა რა ხარასაც ამბობთ, დიახ. დიახ, მიფიქრია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საჯარო მოხელე სასულიერო პირი იქნება ეს თუ პოლიტიკური ფიგურა ზოგჯერ ძალიან დაუფიქრებელ განცხადებებს ან უპასუხისმგებლო განცხადებებს აკეთებენ, განსხვავებულ მდგომარეობაზე იქნება ეს აუტისტური სპექტრი, დაუნის სინდრომი თუ ასე შემდეგ. და ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ ბავშვი არის უმთავრესი ღირებულება, მისი სრულფასოვანი ცხოვრება და ზოგადად ყველა უფლებით სარგებლობა არის მნიშვნელოვანი და არა ის როგორ აღვიქვამთ ჩვენ შვილებს, რაცა ეს არ არის რაცა კრიტერიუმებით ვერ შევაფასებთ ვერც ერთ ადამიანს და ბავშვებს განსაკუთრებული სჭირდებათ ხოლმე სიფრთხილე ბავშვებზე როცა ვსაუბრობთ. ასევე არსებობს პრობლემა რეგიონებში ან საფრთხეობრივი ბავშვებისთვის, რადგან ისინი ჯერ კიდევ არ არიან ამ სერვისებით უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ არ არსებობს ამ რეგიონებში და სოფლებში და ზოგჯერ აი მიგრაცია მაჩვენებელი ძალიან დიდია ქუთაისსა თუ დედაქალაქში. ამიტომ სახელმწიფომ აუცილებლად უნდა იზრუნოს და აკმაყოფილოს თითოეული ბავშვის და მოქალაქის უფლება. აბსოლუტურად. ეს არის ჯანმრთელობის დაცვის უფლება, რომელიც ერთ-ერთი ბაზისური და უნივერსალური უფლება არის. ეს პრობლემებია, რომელიც ერთი ამას თქვით, თორემ ამის უკან ალბათ კიდევ არაერთი პრობლემა იმალება, რასაც თქვენ ყოველდღიურად ეხებით და რაც დაუშვათ ძალიან ძნელია რომ გადალახოთ, იმიტომ რომ ბავშვის აღზრდა ბარიერების გადალახვით არ უნდა მიმდინარეობდეს. ბავშვის აღზრდა უნდა მიმდინარეობდეს ძალიან კარგ გარემოში, მიუხედავად ყველაფრისა, სწორედ აი ამ განსაკუთრებულ ბავშვებს განსაკუთრებული ყურადღება აბსოლუტურად გეთანხმებით და გარემოს შექმნა ჭირდება. უღმესი მადლობა კიდევ დაგიბრუნდებით. რა თქმა უნდა, კითხვით ქალბატონო ნინო, ქალბატონმა სოფიამ აღნიშნა, რომ აგვიანებენ ალბათ უმეტესწილად მაინც მშობლები ყურადღების მიქცევას, როდესაც ბავშვი აგვიანებს მეტყველებას და ასევე საჩვენებელი თითის გამოუყენებლობას არ აქცევენ ყურადღებას. რას ნიშნავს ეს, გითხარით?
როდესაც არ მეტყველებს ბავშვი, სანამ არის დაგვიანებული, აი მეტყველების დაგვიანება რა საკამდეა დაგვიანებული, რომ გითხრათ? პირველ რიგში მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის და ამ დაინტერესებისთვის. რაც შეეხება დაგვიანებას, ყოველთვის არის ესეთი მითები, რასაც სოფლმაც აღნიშნა, რომ ყოველთვის ელოდებიან, რომ აი ოჯახის წევრებიდან ანუ გადახედავენ, რომ აი ვიღაცას გვიან და სხვათა შორის ყოფილი ესეთ შემთხვევებში, რომ იმხელა ასაკს იწყვიან, რომ აი თქვა 6 წლის იყო, რომ დაიწყო 5 წლის იყო, რაც კი უთქვამთ ხოლმე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოხდეს ჩართვა ამ შემთხვევაში და როცა კი ამ ბავშვს თუნდაც სხვადასხვა ნიშნები იგივე თქვა საჩვენებელი თითის არ გამოყენება, თვალებით კონტაქტი, თქვა სახელზე არ აქვს რეაქცია და ამიტომ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს სპეციალისტის დროული ჩართვა. თუნდაც არ იყოს თქვა ეს საგანგაშო მდგომარეობა და არ იყოს რაღაც საგანგაშო მდგომარეობა ასაკი. თუ შეიძლება ასაკი რაღაცა რაც უფრო დროულად მოხდება ჩართვა ბავშვის დაუშვათ თუ კი ეს შევამჩნევთ ამ ნიშნებს, თქვა 1 წლის ასაკში, რომ ის არ შეესაბამება მის ასაკს, ყველა ასაკს აქვს თავისი განვითარების სტანდარტი, რაც უნდა შეესაბამდეს ბავშვის განვითარება. თუნდაც აი 3 თვისას, 6 თვისას და ასე შემდეგ. ყველა თვეს თავისი კონკრეტული მონაცემი აქვს, რისათაც უნდა შეესაბამდეს მის ასაკს. თუ კი თქვათ დაუშვათ აი 1 წლის ასაკშიაც შევამჩნევთ, რომ აი ის რაც არის ნორმა, დაუშვათ ეს ნორმები ხელმისაწვდომიც არის მშობლებისთვის, პედიატრებთანაც არსებობს სკრინინგი, რასაც ქვია, თქვა დაუშვათ, რომ რას უნდა აკმაყოფილოს ამ დროს ბავშვი. და შევამჩნევთ, რომ აი ამ ნორმებს არ შეესაბამება, რაც უფრო დროულია ჩართვა დაუშვათ, ხო? მით უფრო მიღწევადია შედეგი, მით უფრო მით უფრო გაუმჯობესებს მდგომარეობას და დროულად იწყება მუშაობა და შესაბამისად დროულია ჩარევაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გაითვალისწინოს მშობლებმა, არ დაუველოდოთ მაგალითად ამ ასაკს, აი 3 წელი, აი 4 წელი და რაც თითქოს რაღაც საზოგადოებაში არსებული კრიზისულ ასაკსაც ეძახიან, თქვათ, რომ 4 წლის უკვე უნდა ლაპარაკობდეს, ესე თვლიან დაუშვათ და არა და მარტო ლაპარაკიც არ არის, აქ ბევრი ნიშნებია სხვა, რომელიც თქვათ დაუშვათ არის, რომ წელობრივ თქვენ ჩამოთვალეთ ეს ნიშნები. ეს ნიშნები და ქავტონინო, არა მხოლოდ მშობელი უნდა იყოს ამ დროს ალბათ ყურადღებიანი, ოჯახის ექიმი, რომელსაც უფრო მეტად შეუძლია რჩევის მიცემა, თუ კი მშობელი გამოუცდელია, ან მოდით თქვათ უყურადღებოთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველი ეტაპი ვისთანაც ხვდებიან ბავშვები, ეს არის პედიატრი, იმიტომ რომ პირველად აუცილებლად ხვდებიან მასთან, ადიან აღრიცხვაზე და ასე შემდეგ და ის აქვს რაღაც გარკვეული ვიზიტები, რომელიც თქვათ სავალდებულო რომ პედიატრმა ნახოს, ხო? სანამ პედიატრი არ მოხდება, რომ პედიატრმა გადაამისამართებს, თქვათ, მანამდე აი ძალიან იშვიათი მომართვიანობა არის, თქვათ, რომ თავისით ან რო შევხედოთ სტატისტიკას, რომ თავისით მიხვდნენ ესე რომ ვთქვათ დროულად უფრო ისე უკვე თავისით ხვდებიან რომ უკვე დრო გადის და არ შემოდის ბავშვი კომუნიკაციაში და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ რგოლმა ეს იგივე ნევროლოგები მაგათაც რომელთანაც პირველად ხვდებიან პირველი პედიატრი ამისამართებს ხოლმე ყოველთვის მათთან და მე იქიდან ხვდება რომ ვთქვათ მოხდება შეფასება ამ შემთხვევაში. მაგრამ ზუსტად მშობლის გაჩნია, მშობლებსაც არიან რომ მშობლები რომლებიც ძალიან დროულად ხვდება არიან გარკვეულები, მაგრამ ეს არის ძალიან მცირე რაოდენობა რომელიც მშობლებიც თვითონ არიან ჩართულები და იციან თქვათ რა დროს განვითარების ეტაპები როგორ უნდა მიდიოდეს და ასე შემდეგ. ამიტომ რა თქმა უნდა ეს რგოლიც უნდა იყოს ჩართული, ანუ ამ შემთხვევაში პედიატრებს გულისხმობ, რომ დროულად მოხდეს ბავშვების გადამისამართება. მოვუსმინოთ ექიმს. თუ შეიძლება ახლა ექიმის ინტერვიუ რომ გვაჩვენოთ და შემდეგ განვაგზავნოთ საუბარს. ექიმის ინტერვიუ ჩართეთ პირდაპირ ეთერში, თუ კი არის ამის საშუალება. აუტისტური სპექტრის ბავშვები სამწუხაროდ არის ჩვენი ცხოვრების თანხმდე, რომ მოიმატა დღესდღეობით, რატომღაც ცოტა მოზრდილ ასაკში, როდესაც ბავშვმა უნდა დაიწყოს კომუნიკაცია გარე სამყაროსთან, უნდა ეღუღუნოს მშობლებს, დაამყაროს კავშირი ოჯახის სხვა წევრებთან, ბებია-ბაბუასთან, იქნა მეზობელთან და ასე შემდეგ და როდესაც სხვა, თქვათ, ბავშვებთან, რომლებიც ოჯახში არსებობენ, ხო, როცა ბავშვი არ შედის უკვე კონტაქტში, არ ეთამაშება თანატოლებს, უჭირს, თქვათ, თუნდაც ტრანსპორტში მგზავრობა ძალიან ჭირვეული ბავშვის სტატუსი რო აქვს, ან თქვათ აქვს უძილობა, რაიმე ისეთი ნევროლოგიური სფეროს თქვათ დარღვევები, მთელი დღე რო ძინავს და ღამე ფხიზლობს და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა აუცილებელია სპეციალური ფსიქოტესტის გავლა.
ძალიან დიდი მადლობა ჩვენ მოусმინეთ ექიმს და საინტერესოა ასევე ალბათ და ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ინტეგრირება ამ ბავშვების. ერთი არას გვირჩევს ექიმი და რამდენად ვითვალისწინებთ მის რჩევას, მეორე რას აკეთებს კონკრეტულად თქვენი და მსგავსი ორგანიზაციები ბავშვებისთვის, მაგრამ მესამე და მნიშვნელოვანია ბავშვის მოზარდის შემდეგი საფეხური ბაღი არის სკოლა. საინტერესოა როგორ იღებენ მისივე თანატოლები. სოფიოს სიტყვები ძალიან არ მერბილად რომ თქვა ძალიან არ მესიამოვნა და გამიკვირდა სხვათა შორის, იმიტომ რომ ასე მგონია საქართველოში ბავშვები ძალიან უყვართ, როგორც ჩანს ნაწილობრივ არ ვიცი, შევცდი თქვენ ყოველ შემთხვევაში სხვა მოსაზრებებს ალბათ. საინტერესოა რატომ გაგიჩნდათ ეს რაღაც შეგრძნება, რატომ თქვით ეს სიტყვები? დიახ, ამაზე გაცილებით ადრე დავიწყო ფიქრი, ვიდრე საერთოდ შვილი მეყოლებოდა, მაგრამ უბრალოდ კვლევა ზუსტად არ მახსოვს და ვერ მოვიყვანე ხა ზუსტად ვერ გეტყვით მის სახელწოდებას, მაგრამ საქართველოში მაგალითად ამართლებენ მოსახლეობის ძალიან დიდი პროცენტი ამართლებს ბავშვის ცემის ფაქტს. იმ შემთხვევაში თუ დაიმსახურა და არის აქ მთელი რიგი არა, ეს კვლევები არსებობს შეგვიძლია მოიძიოთ ან მაყურებელს. არა, ვერ დავეთანხმები, ვინც ასე იქცევა მეთქი ამას. რა თქმა უნდა. ამართლებს სამწუხაროდ ეგეთი რეალობა და ამასთანავე რაცა სოციალური გარემო მუდმივად გვიწესებს რაღაცა მოთხოვნებს ან დაკვეთებს, მაგალითად როგორ უნდა მოიქცეს ბავშვი, რა უნდა გააკეთოს, რისი უფლება არ აქვს და ასე შემდეგ. და თუ მაგალითად ბავშვის უსაფრთხოების საკითხი არ დგას ხოლმე, მე არ ვიცი რატომ დავუკრძალოთ ბავშვებს სამყაროს შემეცნება, თუნდაც სიცილქით ან ისეთი ქცევით, რაც შეიძლება უფროს მოზრდილ ხალხს აწუხებდეს. და ამ დროს შენ გაიძულებენ, რომ გაეცალო იქაურებას, თავი დახარა, უმცირესობაში აკეთოს არის ბავშვი, ხო? დიახ. მაგალითად მე ხომ მქონდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში მსგავსი გამოცდილება და მანამდე თუ ვშფოთავდი რომ ვაიმე ჩემმა შვილმა ვინმეს გაღიზიანება არ გამოიწვიოს ან ვინმე არ შეაწუხოს რაღაცა საკუთარი თავის გაძლიერებით მივედი ამ მდგომარეობამდე და შემიძლია ძალიან ისე ყარად დავუპირისპირო რაღაცა ჩემი არგუმენტები და იქეთ მოვახდევინა ხოლმე ბოდიში, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. თუ მშობელი არ არის ძლიერი, საკუთარ თავში დაჯერებული, თუ არ წამს რომ მისი შვილი არის სამყაროს ცენტრი, ძალიან ძნელია გაუმკლავდა ამ პრობლემებს. რაც ცალსახად გამოწვეულია საზოგადოების დამოკიდებულებით და სტერეოტიპებით და განწყობებით. მე ჩემ შვილთან ურთიერთობა არ მიჭირს არანაირად. უბრალოდ მშობლებს გვჭირდება გამგები, ემპათიური და მხარდამჭერი გარემო, რომ სწორად ვიმუშაოთ, თუნდაც ჩვენ შვილებთან, თორე ძალიან დიდი შრომაა ეს და იმხელა ძალისხმევის ჩადება გვიწევს ოჯახის წევრებს ან განსაკუთრებით დედებს შვილებში რაღაცა პატარა შედეგის მისაღწევად, რომ არ ვიცით. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ფსიქოლოგიური კეთილდღეობა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კარგი ადამიანები ან სპეციალისტები დამეხმარნენ თავის დროზე და ეხლა ძალიან სწორ გზაზე ვდგავართ მოკლედ და ყოველდღიურად გვჭირდება რაღაცა მუხტი, რომ არ მოვიწყინოთ ან არ დავყაროთ ფარხმალი. გასაგებია, დიდი მადლობა ქალტონ ლილე, თქვენ გიწევთ მშობლებთან ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ არა მხოლოდ იმასაკის შვილების მშობლებთან, ვინც თქვენთან დადის, არამედ შემდეგ უკვე ინტერესდებით ამ ბავშვების მომავლით. საინტერესოა რა პრობლემების შესახებ გიყვებიან ისინი, როდესაც საზოგადოებაში ინტეგრირება აუცილებელი ხდება. რამდენად სწორად მიმდინარეობს ეს ინტეგრირება. ბაღები და სკოლები ვახსენე. აღნიშნავს სოფიომ, რომ რეგიონში განსაკუთრებით მწვავედ დგას ეს საკითხი, იმიტომ რომ არ არსებობს შესაბამისი ცენტრები დაუშვათ იგივე სოფელში, რაიონებში და ასე შემდეგ, თუმცა არ ვიცით იქ რამდენი მსგავსი ტიპის საჭიროების ბავშვი იზრდება და უწევენ თუ არა ამ ბავშვებს რაიმე სახის დახმარებას მაინც. ანუ როგორ ხდება მათი საზოგადოებაში ინტეგრირება? რამდენად სწორად იქცევა საზოგადოება? დღეს სწორედ აი ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლების დღე არის და
მე მინდა რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გასცეთ თქვენ და მიაწოდოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, რაც მნიშვნელოვანია. დიახ, მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ინტეგრაცია იწყება ოჯახიდან. ანუ გულისხმობ იმას, რომ მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მშობელი მიხვდეს იმას, რომ ბავშვი აქვს განვითარების სირთულეები, ერთი არის, რომ ძალიან ხშირად გვაქვს შემთხვევა, როცა მიუღებლობა აქვს დიაგნოზის მშობელს. ამის გამო ერთი არის, რომ შეიძლება ბავშვის რეაბილიტაცია ძალიან გადადოს და დააგვიანოს. და მეორე არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიაგნოზი იღებს, მაინც ისევ საზოგადოებრივი სტიგმიდან გამომდინარე, ძალიან ხშირად ერიდებიან ხოლმე მაგალითად საჯარო ადგილებში ერთად გამოჩენას, ბავშვის გაყვანა შეიძლება დააყავდეთ მაგალითად ბაღში, სკოლაში ხომ და ძირითადად რა თქმა უნდა ეს ასე ხდება, მაგრამ საზოგადოებაში ინტეგრაციის ნაკლებობას მაინც განიცდიან ეს ბავშვები თვითონ იმ სტიგმიდან გამომდინარე, რაც აქვს მშობელს, ხომ? აი მაგალითად ის, რომ საზოგადო როგორც სოფო მახსენა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობა არ არის მარტივი. ანუ სოფოს შეუძლია იმის გამო რომ არის ძლიერი პიროვნება დაუპირისპირდეს ხო ამ შემთხვევაში დაიცვას, მაგრამ ყველას ესე არ შეუძლია და ზოგჯერ ძალიან ითრგუნებიან ხოლმე დედები ამის გამო და ხშირად ამბობენ რომ იმდენად სტრესური და დამღლელია მაგალითად გარეთ გასვლა, რომ ძალიან ხშირად ჩვენი მშობლები მოძრაობენ ტაქსით და არ იყენებენ ხოლმე და მან ტაქსით მოძრაობის საშუალება შეიძლება ყოველთვის ყოველჯერზე მშობელს არ კონდეს ხო? ან ეს ბარიერები სერიოზული ხელისშემშლელი არის ხოლმე მშობლებისთვის. ეს ერთი და რა თქმა უნდა ბავშვებისთვის, იმიტომ რომ მათ განვითარებაზე ახდენს ეს გავლენას. მეორე ეს არის ის, რომ ძალიან დიდი ხანი გრძელდება აი დეპრესია, შფოთვა და ესეთი ფსიქიკური პრობლემები მშობლებთან. ეს შეიძლება გაგრძელდეს წლები და იმისათვის რომ ჩვენი მდგომარეობა შეგვიმსუბუქებინა, გვაქვს მშობელთა სკოლა, რაც გულისხმობს იმას, რომ გარდა იმისა, რომ ბავშვები თერაპიაზე დადიან, მშობლები მაგალითად ყოველ შაბათს ეკრიბებიან ერთის მხრივ. ჩვენ მათ ვაძლევთ ინფორმაციას ამა თუ იმ პრობლემების შესახებ, რაც აქვთ, მაგალითად როგორ უნდა ვიმუშაოთ კვებაზე, ტუალეტის ჩვევაზე, მაგალითად როგორ უნდა ვიმუშაოთ რთულ ქცევაზე და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ, რაც ძალიან თერაპიულია მათთვის, პირველ რიგში აკეთებენ ემოციების გაზიარებას და საკუთარი გამოცდილების გაზიარებას, ხომ? და ძალიან ხშირად ამბობენ მშობლები, რომ ზოგჯერ არის, რომ მაგალითად 3-4 წელია ბავშვი დადის თერაპიაზე, იციან მშობლებმა მდგომარეობის შესახებ, მაგრამ მხოლოდ იმ პირობებში, რომ ხვდებიან სხვა მშობლებს და მათთან თავისუფალი გაზიარება შეუძლიათ, იმიტომ რომ აი მაინც რაც უნდა დაგამშვიდოთ სიტყვაზე ან სპეციალისტმა, ან სხვა მშობელმა ნათესავმა, აი ვერავინ ვერ გიგებთ ისე, როგორც ის მშობელი, რომელსაც მსგავსი გამორწვევები და მსგავსი სირთულეები აქვს, ხო? ამიტომაც პირველ რიგში ყველაზე უფრო თერაპიული არის მშობლების აი ესეთი ჯგუფური შეხვედრები, რომლებსაც აქვთ როგორც საინფორმაციო, ისე თერაპიული ხასიათი. ეს ერთი. მერე ამასთან ერთად, როდესაც იზრდება მშობლის ცნობიერებაც და აქვს უფრო უკეთესი ფსიქიკური მდგომარეობა, ის უკვე მზად არის, რომ უფრო უკეთესად იბრძოლოს თავისი შვილის უფლებებისთვის, ეს ერთი, უფლებებისთვის, საჯარო სივრცის დაკავების უფლებისთვის და მეორე იმისთვის, რომ უბრალოდ კონდეს საკმარისი ნებისყოფა იმისთვის, რომ იბრძოლოს იმ პრობლემებთან, რასაც ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის და ნიშნავს იმას, რომ შეიძლება მაგალითად სიტყვაზე ჩვენ ნეოსთან ქონდა ესეთი მომენტი, აი რაღაცას ვსწავლობთ, მაგრამ შეიძლება რომ მეორე მომენტში ეს აღარ გამოიყენოს და ჩვენ შეიძლება რაღაც სიტყვის დასასწავლად ძალიან ბევრი შრომა დაგვჭირდეს, ძალიან ბევრჯერ გამეორება დაგვჭირდეს და ხშირად აი 24/7-ზე რო ვთქვათ, გვიწევს აი ამ მიზანზე მუშაობა, ხო? და მშობელს ჭირდება ნებისყოფა და ჭირდება გამძლეობა და რა თქმა უნდა სპეციალისტის თანადგომა, რომ ეს გააკეთოს. ეს ერთი. მეორე რაც არის, ეს არის თავისთავად ბაღი, ხომ? და რაც ანუ ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია ბაღშიც, ანუ გულისხმობ, რომ ზოგჯერ არის ისე, რომ ძალიან კარგად არიან ინტეგრირებული მასწავლებელსაც აქვს ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა, აი ძირითადად ხვდებით იმას,
რომ მას სიტყვაზე თუ ბავშვი აქვს მაღალფუნქციური სპექტრი და დიაგნოსტირებულია როგორც სპექტრი, შეიძლება მასწავლებელმა უთხრას, რომ ეს არ არის სპექტრი, ანუ თვითონ იღებს ამ გადაწყვეტილებას, რომ შეაფასოს ბავშვი, რაც თავისთავად შობეს ხერს უშლის დიაგნოზის მიღებაში, ან მეორე ის, რომ მაგალითად სიტყვაზე მასწავლებელიც ამბობს იმას, რომ ნუ რა უჭირს ეს ბავშვი თუ აგვიანებს მეტყველებას, ჩემს კლასში კიდევ დანარჩენი 5 ბავშვიც აგვიანებს მეტყველებას, ხო? მართლა ესე არის, აი თქვენ სიტყვაზე ჩვენ როცა მივდივართ მაგალითად ბაღში ერთ ბავშვთან, იქ შეიძლება ძალიან ბევრი ბავშვი დაგვხვდეს, რომელსაც აქვს შეიძლება არა აუტისტური სპექტრი, მაგრამ აქვთ განვითარების პრობლემები, ხო? იმიტომ რომ საკმაოდ დიდი არის ამის რიცხვი და ნუ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ შეიძლება კლასში იყოს ნამდვილად რამოდენიმე ბავშვი განვითარების სირთულეებით, ხო? ან ერთი არის ის, რომ თვითონ ბაღის მასწავლებელმაც უნდა მოახდინონ ხოლმე მშობლების მაცნობიერება ამ პრობლემებზე და მათაც უნდა კონდეთ ეს ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორეს მხრივ საერთოდ ძალიან ბევრი ტიპის სათამაშო და რესურსი ჭირდება ბაღს იმისთვის, რომ ბავშვების ინტეგრაცია შეძლონ. აი მაგალითად რა, თუ ბავშვს ჭირდება სენსორული სათამაშოები, რომ დამშვიდდეს თავი, უფრო კარგად იგრძნოს ყურადღებას, კონცენტრაცია უკეთად მოახდინოს, ხო? მნიშვნელოვანი არის, რომ ბაღს კონდეს ეს რესურსი. უბრალოდ ეს თავისთავად ფინანსებთან არის დაკავშირებული, ხო? ანუ ერთის მხრივ გვაქვს ცნობიერების ამაღლების პრობლემა და მეორეს მხრივ არის ფინანსების პრობლემაც, ხო? ხშირად ერთი მასწავლებელი, რომელიც არის 30-35 და ზოგჯერ 40 ბავშვი პასუხისმგებელი, ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ჩვენ ამ მასწავლებლებს მოვთხოვოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ინდივიდუალურ დახმარებას აჭირვებენ ხოლმე ეს ბავშვები, ხო? ამიტომაც კლასის რაოდენობაც ძალიან ხელი შემცვლელი არის. გასაგებია თქვენ ბაღი ახსენეთ და მეორე ეტაპი ჩვენ არ გვყავს სამწუხაროდ ბაღის მასწავლებელი ან დირექტორი ჩაწერილი, კონკრეტულად ისინი როგორ არიან მზად მსგავსი ტიპის ბავშვების მისაღებად და როგორ ეხმარებიან მათ ინტეგრირებაში. ჩავწერეთ სკოლის დირექტორი და მასწავლებელი. შეგვიძლია მოусმინოთ სკოლის დირექტორისა და მასწავლებლის ინტერვიუს თუ შეიძლება, რომ ახლა გვაჩვენონ ეს ინტერვიუ სკოლის დირექტორი და პედაგოგი. ორი კლასიფიკაციაა შიშუმ და სუსუმ ბავშვები, შიშუმ არ აქვს, სუსუმ ბავშვები ყავს 4 მოსწავლე ყავს ასეთი, რომელთაც ემსახურება სპეცმასწავლებელი ქალბატონი მარიამ გოგოძე, ძალიან პროფესიონალი თავის საქმის, ძალიან კარგი მცოდნე და ერთი სიტყვით ეს ბავშვები უცხო თვალი ვერაფრითაც ვერ გაარჩევს. იცით, მქონდა შემთხვევა კაკუთილს დავესწარი. მე იქ ვერ აღვიქვი, იქ ერთი ბავშვი იყო, ესეთი მე ვერ აღვიქვი ის. იმდენად ჩართული იყო და ეს ძალიან კარგია. მართლაც კარგი ნაბიჯი გადაიდგა, როცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ბავშვები საზოგადოებისთვის დაგვიახლოვნებინა. ძალიან დიდი გამოწვევაა თითოეული მასწავლებლისთვის, რომ კლასში ყავს, როდესაც კლასში ყავს ინკლუზიური მოსწავლე, მასწავლებელი ვალდებულია, რომ შეუქმნათ მოსწავლეებს კომფორტული გარემო, ჩართული ყავდეს მაქსიმალურად სასწავლო პროცესში. მათთვის სექტემბერშივე, როდესაც ცნობილი გახდება პედაგოგისთვის, რომ ყავს ეს მოსწავლე, ვადგენთ ინდივიდუალურ სამუშაო გეგმას. დიდი ხანია, რომ ამ მიმართულებით მუშაობთ პედაგოგები, მიმდინარეობს ტრენინგები და პედაგოგები იცნობენ იმ აქტივობებს, მეთოდებს, სტრატეგიებს, რომლის საშუალებითაც უნდა ჩართონ სასწავლო პროცესში აი ესეთი ტიპის მოსწავლეები და ნამდვილად აღარ უჭირთ, უკვე აღარ არის პრობლემა. ცეთში ახლა იყო და მანამდე ჩვენ ახლა მოვისმინეთ განწყობა სკოლის დირექტორის მასწავლებლის, მოვისმინეთ მათ მოსაზრებებს. საინტერესოა, კაპიტანინო, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიდან რამდენად გაქვთ დაუშვათ დახმარება, რა სახის დახმარება და კომუნიკაცია რამდენად ხშირია? ადგილობრივი თვითმმართველობიდან გვაქვს დახმარება. დეკემბრის თვეში, დეკემბრის დასასრულს ჩვენ დაგვიფინანსდა 10 ბავშვი, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი, რომელთაც მერიამ გადმოვირცხა თანხა, რომ მათ მიიღოთ მათთვის განმავლობაში თერაპია. ასევე აქტიური კომუნიკაცია გვაქვს. დღეს სტუმრად გვყავდა ქალბატონი თვალთვაძე. ჩვენ შეგვიძლია მას მოусმინოთ ინტერვიუ. ეს ბავშვებთან ერთად
ჩაერთო აქტივობებში. ასევე ნინო მხარი დაგვიჭირა, როცა გამოფენა მოვაწყეთ, საქველმოქმედო გამოფენა, რომლის მიზანიც იყო, რომ ჩვენს ბავშვებს ქონდა სენსორული ოთახი. ნინო თავისი ნახატებით წარსკა ჩვენს წინაშე და შემოგწირა ეს ნახატები, რომელიც ჩაერთო ამ საქველმოქმედო გამოფენაში. და ასევე მშობელთა სკოლა, რომელსაც ჩვენ ნინლე მახსენა, ამ დიდი მხარდამჭერა ჰქონდა ნინოსგან, რომ ეს მშობელთა სკოლა შექმნილი იყო და გაგვეკეთებინა ეს აქტივობა. და დიდი მადლობა მას ამ მხარდაჭერისთვის. მოვსმინოთ ახლა ჩვენ ნინო თვალთვაძეს. ნინო თვალთვაძის ვიცემერის ინტერვიუ მოვისმინოთ და შემდეგ უკვე შეჯამება მოვახდინოთ დღევანდელი გადაცემის. დღევანდელ დღეს აუტიზმის დღესთან დაკავშირებით ვართ ჩვენს ერთ-ერთ ძალიან კარგ პარტნიორ ორგანიზაციაში სტუმრად. ეს არის ღია სახლი. ამ ორგანიზაციასთან თანამშრომლობ სხვადასხვა მიმართულებით. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიმართულება ეს არის აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა მხარდაჭერის პროგრამა, რომელშიც ამ ორგანიზაციაც მონაწილეობს. როგორც ხედავთ, აქ არის 10 ბავშვი ჩვენი პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული, თუმცა გაცილებით უფრო მეტი ბავშვი გადის თერაპიას, არა მხოლოდ ABA თერაპიას, არამედ სხვადასხვა ტიპის შეფერხების, განვითარების შეფერხების მქონე ბავშვებისთვის. არის ძალიან კარგი საშუალება დღის ცენტრში მიიღონ სრულყოფილი თერაპიული კურსი და ამით გაიუმჯობესონ მათი სასიცოცხლო უნარჩვევები. ქუთაისის მერია ყოველთვის იქნება მათი მხარდამჭერი, ქუთაისის მერიისთვის ყოველთვის იქნება პრიორიტეტი ბავშვთა უფლებები, ბავშვთა საკითხები და ჩვენ არ დავიშურებთ არასდროს არც ძალებს, არც ფინანსებს, არც თანადგომას იმისთვის, რომ მათი მდგომარეობა გახდეს უკეთესი, მშობლების მდგომარეობა გახდეს უკეთესი და შევსუბუქოთ მათი სიტუაცია. დიდი მადლობა. 2 აპრილი არის აუტიზმის ცნობიერების ამაღლების დღე და დღეს არ იწყებოდა, დღეს არ მთავრდება ეს პრობლემა. როგორია თქვენი ხვალინდელი გეგმები? ხედვა როგორია? დიახ. პირველ რიგში მეც მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ქუთაისის მერიას, რომელიც ნამდვილად მხარში გვითხრას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ასე ერთობლივი თანამშრომლობით უფრო და უფრო შევძლებთ ამ სერვისების განვითარებას და დახვეწას. მაგრამ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს თუ ეს მოხდება რეგიონებშიც და გულისხმობ იმას, რომ მეზობლად ვდგომარეობარე რეგიონები როგორც არის სიტუაცია წყარტუბო, სამტრედია, ტყიბული, ზესტაფონი, თერჯოლა. რაზეც ვაუბრობთ გადაცემის პროცესში. დიახ, სამწუხაროდ ამ რეგიონებში არ არსებობს ეს სერვისი და მშობლებს, რომლებსაც უნდათ რომ მიიღოთ სიტყვაზე ABA თერაპია, აბსოლუტურად თავისი ხარჯით უწევთ ამ თერაპიის დაფინანსება და ეს არის ძალიან რთული ფინანსური წვლილი ყველა ოჯახისთვის. და იმედი მაქვს, რომ რეგიონებიც ამ საკითხით დაინტერესდებიან და ეს საკითხი გახდება მათთვის მნიშვნელოვანი. და მეორე რაც არის მნიშვნელოვანი, ეს არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს აუტიზმის პროგრამა და საერთოდ ძალიან კარგი არის, რომ ცნობიერება წლიდან წლამდე ამ მდგომარეობასთან მიმართებაში იზრდება და სულ უფრო და უფრო ხშირი არის ამ ჩივილით რეფერირება და მართლაც ყველა აღნიშნავს, რომ გაზრდილია საერთოდ სპექტრის რაოდენობა და 59 ბავშვიდან ერთი ბავშვი, რაც არის ამერიკული სტატისტიკის მიხედვით ეს ნამდვილად ძალიან დიდი და სერიოზული მაჩვენებელია და ნიშნავს იმას, რომ არც ერთი ჩივილი, რაც სპექტრზე მივდიდებს, არ უნდა დარჩეს ყურადღების გარეშე. ეს ერთი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან კონდეს სხვა განვითარების დარღვევების მქონე ბავშვებსაც, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ბავშვები მგონებრივი ჩამორჩენით, ჩვენ გვყავს ბავშვები დასწავლის სპეციფიკური დარღვევებით. ამ ბავშვებთანაც ძალიან რთული არის ადაპტაცია, ამ ბავშვებსაც მჭირდებათ ხელშეწყობა ადრეული განვითარების ეტაპზე, სკოლის პირობებში და ასე შემდეგ და ერთადერთი რაც შეგვიძლია ვისურვოთ არის ის, რომ უფრო და უფრო გაიზარდოს რა თქმა უნდა სერვისებზე ხელმისაწვდომობა რეგიონებში და მართლა სოფოს თქმის არ იყოს ამ შესაძლებლობამ ჩააღწიოს ყველა სოფლამდე და მეორე არის ის რომ აი ჩვენ მაგალითად კონკრეტულად შემთხვევა რომ დავუშვათ აუტიზმის შესახებ
არის დაფინანსება ამ მდგომარეობასთან, მაგრამ მშობლები, რომლებსაც შეიძლება ბევრად უფრო რთული მდგომარეობა, მაგალითად, როდესაც ბავშვს აქვს გონებრივი ჩამორჩენა, ისინი ვერ იღებენ უფასო სერვისებს, არადა ისინი იგივე პრობლემების წინაშე დგანან, უბრალოდ ამ პრობლემებს სხვა სახელი ქვიათ. და ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე ამ პრობლემას, რომ ბავშვს თუ არა აქვს ეს დიაგნოზი, ვერ იღებს დაფინანსებას და ალბათ ვისურვებდი, რომ სახელზე კი არ იყოს დამოკიდებული, დაფინანსება იყოს დამოკიდებული პრობლემაზე. და ეს იქნება ჩემი და ძალიან ბევრი მშობლის სურვილი, რომ სხვადასხვა სპექტრის მქონე ბავშვებს ჰქონდეს დაფინანსების შესაძლებლობა. გასაგებია. ერთ დავატმატებ თუ არის საშუალება. ჩვენი ორგანიზაცია ამ კვირაში აუტიზმის დღესთან დაკავშირებით გვაქვს კვირეული, რომელიც გულისხმობს იმას, რომ უფასოდ ტარდება სკრინინგი ბავშვებისათვის, ვისაც რაიმე ჩივილები აქვს, თუნდაც იმ მშობლებისთვის, რომლებიც ჯერ ვერ გადაუწყვეტიათ, რომ ეს არის განგაშო ან საერთოდ ჭირდება მას ყურადღების მიქცევა თუ არა, გვაქვს ეს სკრინინგი, რომელიც უფასოდ ნახავს სპეციალისტი და შეაფასებს, ესე რომ ვთქვათ, ჩატარებს სკრინინგს და ეს ამ კვირის განმავლობაში არის ჩვენ საქველმოქმედოა, იმიტომ რომ ამ დღესთან დაკავშირებით მთელი კვირეული მოვაწყოთ ამიტომ. ანონიმურობა რამდენად იქნება დაცული, ეს კითხვაც უნდა დავსვა, იმიტომ რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ მშობლებს არ უნდათ დავუშვათ აღიარონ ეს პრობლემა და ერიდებიან საზოგადოებაში ამ პრობლემის. ანუ თუ სკრინინგს გულისხმობთ, აქ ბავშვების ვინ მოდის და ვინ იქნება ჩართული ამ სკრინინგში, რა თქმა უნდა, დაცულია მშობელი მოდის ვიზიტზე მარტო არის სპეციალისტთან ერთად და შესაბამისად ეს არ არის ერთგვარი ის რომ თქვათ ეს ბავშვები არიან სპექტრის მქონე, აქ არაფერი არა, ეს არის უნდა საზოგადოებაში უნდა ინტეგრირდნენ და ზუსტად იმ სტატუსით როგორებიც არიან და ეს უნდა მივიღოთ ისე და ანუ ეს არ არის საგანგაშო, ეს არის მშობლებისთვის დასამალი პირიქით. მე მგონია რომ უნდა გამოვაჩინოთ, უნდა მოვახდინოთ ის რომ ტიპიური განვითარების ბავშვებმა შეძლონ სხვადასხვა ეხა გვაქვს ამასაც დავამატებ ესეთი ჯგუფი შევქმნით, სადაც ჯგუფურ თერაპიასაც ვატარებთ პერიოდულად და ანუ არის ჯგუფი, სადაც ტიპიური განვითარების ბავშვები უყავს ჯგუფში და მათ შორის არის აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი, ანუ სადღაც 5 ბავშვიდან ერთი შეფერხების აუტისტური სპექტრის და ტიპიური განვითარების. ეს საკმაოდ კარგი გამოცდილება იყო ჩვენთვისაც, რომ როგორ შეიძლება მათ ინტეგრაცია მოხდეს და აი საოცრად აი რა ვიცი, ბედნიერი და კმაყოფილი ვარ იმით, რომ აი ტიპიური განვითარების ბავშვები რამდენად თუ განსხვავებულად უდგებიან ამ ბავშვებს, როგორ შეუძლიათ უკვე მიიღონ, ვიდრე წინა წლებში და თქვათ ადრე უფრო საზოგადოება ბევრად უფრო სხვა დამოკიდებულება ჰქონდა. დღესდღეობით აი ნამდვილად მხარდამჭერ გარემოს უქმნიან მას და აი საერთოდ არ იგრძნობა ეს მათი მხრიდან, რომ აქ რაღაცა განსხვავებაზე საუბარია, ამიტომ გასაგებია. მნიშვნელოვანია მშობლებმა ეს არ ვიცი, დასამალი შვილი არ არსებობს. შვილი უნდა არის, რა ვიცი, უნდა გამოჩინოს. კი ბატონო, სწორედ იქიდან გამომდინარე, რაც სოფიომ აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია და შესაბამისად განათლების დონის ამაღლება შეძლო იმ ურთიერთობებით, რაც გაიარეთ თქვენ ამ ხნის მანძილზე, თქვენ უკვე შეგიძლიათ ყველაზე მთავარის გაკეთება, ეს არის თქვენი შვილისთვის იმ გარემოსა და სივრცის შექმნა, მისი დაცვა და საზოგადოებაში ინტეგრირება, რაც ყველაზე უმთავრესია, ამიტომაა სწორედ დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი, ეს არ არის მიმართული მხოლოდ ბავშვებისთვის, დღევანდელი დღე არის მშობლებზეც ორიენტირებული და სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან ბევრს ეს პრობლემა დღეს უდგას და მათი სურვილი ანონიმურობისა ჯერ კიდევ სამწუხაროდ რჩება დღის წესრიგში, თუმცა თქვენ ძალიან კარგი ინფორმაციის შესახებ თქვით და გააკეთეთ განცხადება და ვფიქრობთ, რომ ტელემაყურებელი, რომელმაც მოისმინა ეს ინფორმაცია, აუცილებლად გადასცემს მათ, ვისაც ესაჭიროება მსგავსი სახის მომსახურება. უღმესი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ და ყველა იმ პრობლემის თუ არა ნაწილობრივ და ნაბიჯ-ნაბიჯ მაინც იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს დღის წესრიგში. ძალიან დიდი მადლობა ტელემაყურებლებს, საკმაოდ მრავალფეროვანი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. პრობლემების შესახებ მოგვიწია დღეს საუბარი, ვერ დავემალებით ბუნებრივი ამ პრობლემებს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მე გემშვიდობებით ნახვამდის.